ლაფანყურის სპეცოპერაციის შემსწავლელი საზოგადოებრივი კომისიის პირველი სხდომა დღეს სახალხო დამცველის ოფისში გაიმართა. სხდომაში სახალხო დამცველთან და ექსპერტებთან ერთად პანკისის ხეობის უხუცესებმაც მიიღეს მონაწილეობა. კომისიის პირველი სხდომის გადაწყვეტილებით უახლოეს პერიოდში კომისიის თითქმის ყველა წევრი ჩავა პანკისის ხეობაში და პირადად გაესაუბრება ლაფანყურის სპეცოპერაციის შედეგად დაღუპულთა ნათესავებს და ასევე იმ პირებს, რომლებიც კომისიის წევრების ინფორმაციით კავშირში არიან სპეცოპერაციასთან. ჩვენ ვეცდებით მაქსიმალურად ყველა პირი გამოვკითხოთ, ვისაც რაღაც ინფორმაცია გააჩნია ლაფანყურის მონებთან დაკავშირებით. ჩვენ ჩავალთ, რა თქმა უნდა, ლაფანყურში, ჩავალთ ბანკისის ხეობაში, ასევე ვკავშირდებით ყველა იმ პირს, ვისაც შესაძლოა ჰქონდეს რაიმე სახის ინფორმაცია ამოლეთთან დაკავშირებით. ეს არიან როგორც ჩვეულებრივი კერძო პირები, ასევე სხვადასხვა ორგანიზაციები, მათ შორის ჟურნალისტები, მე მინდა ასევე ხაზი გაუსვა, რადგან ჟურნალისტებიც იყვნენ ჩართული ამ პროცესში და ჰქონდათ ინფორმაცია. მონახაზი გავაკეთეთ, რა თქვენი კოლეგები და ვინ მუშაობდა იქ, ვის შეიძლება ჰქონდეს ესეთ ინფორმაცია, რომ საინტერესო იყოს, აი ამაზე იყო ლაპარაკი. ჩვენ გვაქვს სხვა კანალები მუშაობისა, ნებისმიერ იმ ჯგუფთან, რომელიც დღეს არ არის საქართველოში, მე გულისხმობ ვარ ქართველებს, გასაგებია გულისხმობ, მე შემიძლია კომუნიკაცია თქვა შექმნა. საზოგადოებრივმა საბჭომ ჩამოაყალიბა მოქმედების გეგმა, მიმართულება, თუ რა ფორმით, რა მიმართულებით განაგრძობს მუშაობას. საზოგადოებრივი კომისიის ხდომა სახალხო დამცველის ოფისში დაახლოებით 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. სახალხო დამცველის ინფორმაციით შემდეგი ხდომა 3 კვირის ვადაში გაიმართება. საზოგადოებას სრული უფლება აქვს შექმნას კომისია, მაგრამ მას არავითარი სამართლებრივი ბერკეტი არ ექნება. ასე შეაფასა კომისიის მნიშვნელობა მთავარმა პროკურორმა. საზოგადოების უფლება თითოეულ წევრს შეუძლია გაწევრიანდეს, ასე რომ ჩვენ ამას სამართლებრივი კუთხით არ აღვიქვამთ, როგორც რაიმე მანდატორულს, სავალდებულოს, ასე რომ ამ ხრივ კანონით განსაზღვრული ნებადართული კომისიის შექმნის წესთან გვაქვს საქმე. სკეპტიკურად არის განწყობილი და საეჭვოდ მიიჩნევს საზოგადოებრივი კომისიის ეფექტურობას ირაკლი ღარიბაშვილიც. შინაგან საქმეთა მინისტრის თქმით, გამოძიება ეფექტურად მიმდინარეობს და სულ მალე ყველა კითხვას პასუხი გაეცემა. სასჯელ აღსრულების მინისტრის თქმით კი, მისთვის უცნობია რა ფუნქცია შეიძლება ჰქონდეს კომისიას იმ ვითარებაში, როცა მას არ აქვს სამართლებრივი ბერკეტები. მათ ჰქონდათ უფლება, რომ შეექმნათ კომისია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს კომისია არ იქნება ეფექტური, ვინაიდან და გამოძიება ძალიან ეფექტურად მიმდინარეობს, ძალიან მალე დავასრულებ და ჩვენ პასუხებს გავცეთ ყველა ნებისმიერ ყველა კითხვას. გამოძიება მიმდინარეობს სრული ტემპით, პრაქტიკულად უამრავი მტკიცებულება არის მოგროვებული. ეხლა დანარჩენი კომისია რას იზამს, ეს უკვე ალბათ კომისიას უნდა გიტყვით. მე არ ვიცი არც მანდატის შესახებ და არც იმ მუშაობის მეთოდების შესახებ, რომელსაც კომისია მუშაობას აპირებს. ლაფანყურის სპეცოპერაცია 2012 წლის 28-29 აგვისტოს ჩატარდა. სპეცოპერაციას ქართული სპეცსამსახურების 3 წარმომადგენელი და შეიარაღებული დაჯგუფების 11 წევრი ემსხვერპლა. მაშინდელი ოფიციალური ინფორმაციით, სპეცოპერაციის მიზანი იმ ჩრდილოკავკასიელი მებრძოლების ლიკვიდაცია იყო, რომლებმაც ლოპოტის ხეობაში მცხოვრები 5 ადამიანი გაიტაცეს. საზოგადოების ნაწილი ოფიციალურ ვერსიას ეჭვქვეშ აყენებდა. მთავრობის ცვლილების შემდეგ გამოძიება თავიდან დაიწყო. Oh.